მოგესალმებით. ვიცხებ ტელედებატებს, რომელსაც მხარს უჭერს საარჩევნო სისტემების განვითარების და რეფორმების სწავლების ცენტრი. პროექტი ხორციელდება რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის მხარდაჭერით და მათი მეშვეობით. გადაცემის დასაწყისში მე გაგაცნობთ უკვე ფორმატს გადაცემის. გადაცემის წამყვანი მე ლევან ალექსიშვილი შევეცდები, რომ თქვენ მაყურებელმა მიიღოთ დეტალური ინფორმაცია არჩევნებში მონაწილე კანდიდატების ხედვებისა და პროგრამების შესახებ, ასე რომ გადაცემა იქნება შემდეგი ფორმატის. Პირველ ნაწილში სტუმრები უპასუხებენ ერთსა და იმავე კითხვას, რომელიც ჩემს მიერ იქნება დასმული. მეორე ნაწილი უკვე დაეთმობა ექსპერტის მიერ გამოთქმული მოსაზრებებზე პასუხს, რომელიც ზუსტად მათი პროგრამების შესახებ არის. და მესამე ნაწილი ეთმობა უკვე ჯვარედინ შეკითხვებს, რომლებიც და კითხვის ადრესატები კენჭისყრის თავდაპირველად სტუმრებმა თვითონ შეარჩიეს. ასე რომ წინ საინტერესო ეთერი გველის, მე შეგახსენებთ, რომ თქვენ ასევე შეგიძლიათ თითოეული ბლოკის გადაცემა იქნება სამ ბლოკად. თქვენ მოისმენთ ყველა კვალიფიციური სუბიექტის მაჟორიტარობის კანდიდატის ხედვას გურჯაანის მუნიციპალიტეტში, ასე რომ თქვენ შეგიძლიათ თითოეული ბლოკის ბოლოს უკვე დარეკოთ, დაახლოებით 10 წუთი დაეთმობა თითოეულ ბლოკში ზარებს, დარეკოთ გადაცემაში პირდაპირ სატელეფონო ჩართვების საშუალებით, ნომრები იქნება ტიტრებში მითითებული, ასე რომ ველით თქვენს ზარებს, თქვენს მოსაზრებებს, შეკითხვებს და დარჩით ჩვენთან. Ახლა კი მე გაგაცნობთ უკვე პირველი ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმრებს. ესენი არიან თავისუფალი დემოკრატების გურჯაანის მაჟორიტარობის კანდიდატი ბატონი სიმონ ქოჩორაშვილი, მოგესალმებით ბატონ სიმონ. პატრიოტთა ალიანსის გურჯაანის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ქალბატონი ნათია გიორგაძე, მოგესალმებით ბატონ ნათია. და ნინო ბურჯაანიძე დემოკრატიული მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატი ბატონი გია ხელაშვილი, მოგესალმებით ბატონო გია. მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მობრძანებისთვის. მაშასე დავიწყოთ, მე გეტყვით კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ პირველ კითხვაზე და შემდეგ ყოველ ჯერზე თქვენ გაქვთ 2 წუთი. ეკრანზე იქნება ტაბლო, სადაც დაიწყება დროის ათვლა და 2 წუთის შემდეგ გაითიშება უბრალოდ თქვენი ხვასი, რომ შევეცადოთ ჩავეტიოთ 2 წუთში. ასე რომ პირველი კითხვა მე აქვე მინდა მაყურებელს გამომატო, რომ აღნიშნული რიგითობა ბლოკებში და ასევე სტუმრებში კითხვის დასმის რიგითობა გადაცემის დასაწყისშივე, პროექტის დასაწყისშივე იქნა შერჩეული კენჭისყრის შედეგად. ასე რომ ყველაფერი დღეს, ყველა დეტალი და ყველა სეგმენტი დაცულია და მე უკვე გადავალ კითხვაზე, რომელი და ეს კითხვა იქნება ყველა მონაწილისთვის საერთო. ასე რომ დავიწყოთ თავისუფალი დემოკრატების მაჟორიტარობის კანდიდატით ბატონი სიმონ ქოჩორაშვილით. ბატონო სიმონ, იმ შემთხვევაში თუ არჩევნებში გაიმარჯვეთ, ძირითადი საკითხები, რომლებიც პრიორიტეტში გაქვთ, რა იქნება ეს საკითხები უშუალოდ, აი რა კონკრეტულ საკითხებს გადაწყვეტ და რა იქნება, რა შეეხება გურჯაანს, უშუალოდ გურჯაანისთვის და ამ რეგიონისთვის თქვენ რას გააკეთებთ? მოგესალმებით ბატონო ლევან, მივესალმები ჩვენი გადაცემის ტელემაყურებელს. მადლობთ იმისთვის, რომ მოგვიცით საშუალება გაგვეცნოთ ჩვენი ამჩევლისთვის ჩვენი პროგრამა, ჩვენი პრიორიტეტები, ჩვენი ღირებულებები. მაგრამ მე მინდა ერთი განცხადება გავაკეთო. ეს არ ვიცი ეხლა მე ვის რამდენად და როგორ შეეხება, მაგრამ მე პირადად, როგორც სიმონ ქოჩორაშვილი, მე ვიხსნი კანდიდატურას, ვხსნი კანდიდატურას. აღარ ვიღებ დღეს ამას იქით მონაწილეობას არჩევნებში. ერთი ისეთი ობიექტური და სუბიექტური მიზეზების გამო. ვის სასარგებლოდ? ბატონო? ვის სასარგებლოდ? არა, ვის სასარგებლოდ არა, მე ვიხსნი უბრალოდ. იქიდან გამომდინარე, რომ მე ვერ ვაწარმოვე აქტიური და სრულფასოვანი საარჩევნო კამპანია. კიდევ ვიძახი ჩემგან დამოუკიდებელი მიზეზების გამო, ამიტომ მე ესე მომუზადებლად და ხალხთან შეუხვედრებლად, მე შეხვედრის გარეშე მე არანაირად არჩევნებამდე არ მივარ. და ერთი რაღაც არის რა, ეხლა ჩვენ თავისუფალ დემოკრატებს გვაქვს ჩვენ პარტიული პროგრამა, ჩვენი წინასაარჩევნო პროგრამა, რომელიც არის მაღალკვალიფიციური პროფესიონალების შემუშავებული და გათვლილი აბსოლუტურად ყოველი თეთრი. მართლა რეალობა, რაც რეალობას შეეფერება დღევანდელ ჩვენ ყოფას, ამ პროგრამიდან ყველა მიმართულებით შესაძლებელია, რომ ეს შესრულდეს. ამიტომ მე ვიტყვი, რომ თავისუფალი დემოკრატები ჩვეულებრივად აგრძელებენ ბრძოლას. უბრალოდ მე, როგორც მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი, ვიხსნი ჩემს კანდიდატურას, ვხსნი არჩევნებიდან. და მინდა წარმატება უსურვო ჩემ პარტიას. პროპორციულად ჩვეულებრივად გაგრძელდება
მოსახლეობას თანაც შეხვედრა და ასე შემდეგ. Რაც შეეხება იმ ადამიანებს, ვისაც მე დღეს ჩემი განცხადებით იმედები გავუწვე. Ჩვენ დრო ფაქტურად ამოიწურა. Ახლა კი იგივე კითხვა მექნება გარდო ნათიასთან. ნათია, პატრიოტთა ალიანსის მაჟორიტარული დეპუტატობის კანდიდატთან ორი წუთი გაქვს კვლავ და კითხვა პრინციპში იგივეა, მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, იმ შემთხვევაში თუ თქვენ გაიმარჯვეთ და გახდით გურჯაანის მაჟორიტარული დეპუტატი საქართველოს პარლამენტში, რა არის ის ძირითადი საკითხები, რომელიც მოგვარებასაც გეკმავთ და მათ შორის რა შეეხება გურჯაანს და ამ რეგიონს? გამარჯობათ, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ მომიწვიეთ. ძალიან მიყვარს თქვენი სტუდია. Უშუალოდ პარტიულ პრიორიტეტულ პროგრამაზე ვილაპარაკო თუ ჩვენს მუნიციპალიტეტის? თქვენ უშუალოდ რას გეკმავთ? თქვენ რას გეკმავთ? კი ბატონო, მოგახსენებთ. Მე ეს წინასარჩევნო პერიოდი დავდიოდი ბევრგან და კიდე უფრო მეტი პრობლემა მოვაჩინე, ვიდრე ზოგადად მეგონა. Მე მინდა ვიზრუნო მუნიციპალიტეტში მცხოვრებ დევნილებზე და გავაუმჯობესო მათი საცხოვრებელი გარემო და ინფრასტრუქტურული პრობლემები, რომელიც მათ აქვთ, რომ მოუგვარო. ასევე მინდა ჩვენივე მუნიციპალიტეტში მცხოვრებ ადამიანებზე, რომლებიც არ არიან დევნილები, მაგრამ ცხოვრობენ მიტოვებულ ადმინისტრაციულ შენობებში, ბავშვებთან ერთად და გაუსაძლის პირობებში. მე მათზეც ავიღე პასუხისმგებლობა. მე მინდა ვიზრუნო ეთნიკურ და რელიგიურ უმცირესობებზე, რომ არ მოხდეს რაიმე სახით მათი ჩაგვრა. ასევე მე მინდა მარტოხელადედებზე ვიზრუნო, რომელთაც არ აქვს სტატუსი მარტოხელადედის და მხოლოდ იმიტომ რომ ხდება მამის იდენტიფიცირება და ვერ სარგებლობენ ვერანაირ შეღავათებით. აქედან გამომდინარე მე მინდა რომ მათ კვერჩი დავუდგე და მათი პრობლემები გავიზიარო. ასევე ჩემთვის ძალიან პრიორიტეტული თემა გახლავთ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები. მინდა რომ ადაპტირებული იყოს გარემო მათთვის და თუნდაც უნდა შეეძლოთ მათ არჩევნებზე თვითონ მივიდნენ, მე ეტლით მოსარგებლეებს გულისხმობ. ასევე ჩემთვის პრიორიტეტული თემა გახლავთ სოციალური პაკეტის გადახედვა. ძალიან ბევრს შეუჩერდა სოციალური დახმარება, ის მოდელი, რომელიც პირდაპირ იქნა გამოყენებული, უცხოური მოდელია და უნდა განისაზღვროს სოციალური დახმარება ადამიანის შრომის უნარიანობიდან გამომდინარე და არა იქედან თუ რამხელა საცხოვრებელ ფარში ცხოვრობს ის. ანუ ეს თემა აუცილებლად თავიდან კარბონათია. ჩვენ გეკნებათ კვლავ, როგორც თქვით, ფორმატის შესაბამისად დრო. ახლა კი მესამე კითხვა ნინო ბურჯანაძე გაერთიანებული დემოკრატების წარმომადგენელ ბატონ გიასთან. ბატონო გია, თქვენ გაქვთ ასევე ორი წუთი და კითხვა ისევე იგივეა პრინციპში. იმ შემთხვევაში თუ თქვენ არჩევნებში გაიმარჯვეთ, რა საკითხების მოგვარებას გეკმავთ? აი მთავარი პრიორიტეტი რა არის და ამ საკითხებიდან შეიძლება ეს ფართო სპექტრი იყოს, რა შეიძლება უშუალოდ გურჯაანს ან რეგიონს? გისმენთ ბატონო გია, დრო და ჩაი. მოგესალმებით, მიგესალმებით თქვენს მაყურებელს. ძირითადი პრიორიტეტები, რომელიც გააჩნია ჩემს პარტიას, ეს გახლავთ: ჩვენ პარტიის ლიდერის მიერ გახმოვანებული უბლოკო სტატუსი, რაც გულისხმობს, რომ ჩვენი ქვეყანა არ უნდა შედიოდეს არც ერთ სამხედრო ალიანსში, ქვეყნის სტაბილურობას პირდებით, ასევე ქვეყნის ტერიტორიულ გამთლიანებას, რაც შესაძლებელია მხოლოდ ამ ეტაპზე უბლოკო სტატუსის გამოცხადების შემთხვევაში. ამასთან ერთად ჩვენს მოსახლეობას პირდებით, რომ რუსეთთან მოიხსნება სავიზო რეჟიმი და ის გაჩეხება ჩვენ იგივე ჩვენს რაიონს, რუსი ისარგებლებს ჩვენ რაიონის მოსახლეობა. შეუფერხებლად გაიტანენ თავიანთ მოსავალს ტრადიციულ რუსულ ბაზარზე. ეს არის ის აუცილებელი პრიორიტეტები, რომელიც დასახულია ჩვენი პარტიის მიერ. გარდა ამისა, უშუალოდ თქვენ ისეთ თქვათ, აი თქვენ პირადად რას? პირადად მე ჩემი რაიონის მოსახლეობას პირდები, რომ ჩემი არჩევის შემთხვევაში ვიქნები მათი ღირსეული წარმომადგენელი საქართველოს პარლამენტში და ყველა იმ საკითხს, რომელიც აწუხებს ჩვენი რაიონის მოსახლეობას, მე ამას ყველაფერს მაღალი ტრიბუნიდან ვიტყვი და ამაზე მე ვერც ვერავინ შემაჩერებს. რაც შეეხება იმას, თუ რა მდგომარეობაა ქვეყანაში, ეს კარგად ჩანს, როცა უყურებთ, რომ მსოფლიო რეკორდსმენები ვართ პოლიტიკური პარტიების რაოდენობით ზის სისტემაში კინაღამ
Da, la ce e ba politicos se mișcăriu, ac u cu bolosti na adgrizdevar, goni marto eskimosevs da. Mig mev jobnit, imitom rom mev khedaru ertaderti politikosi, romelis alternativul khedos tavazobs sadgadoebas aris Khabatoni Nino Burdjanadze. Gasagebia, didi maldoba da akhla gadavidet uke meore natsilze klav shegaksenet, meore natsilze klav getqvit rom ekspertebi dasoven kitkhobs tkveni partiis programetan dakavshirebt matavs to agats konkretuli shenichnebi da zainteresova tkveni motsazeva, badono Simon Rigitovi tken akhla pirveli khat, pirveli kitkva ikhnos soe tavispal demokratebis programastan tken Natalia ganatskhadet ro Moksein kandidatro, tumsa tu chatlit shegizliat upasukhot ekspertis motsazebas. Minimaluri khelpasi ganisazgveba 500 larit. Tu is ari sabadro ganakvaze upro magali. Mașin gamodis ro damkirebels urvalot ar ughirs aseti didi tanxis gadaxta da shedegi ikneba is ro an naglebi ikneba dasakmeba an upro meti adamiani darchebas samshaus garashe damsakmelbel wer auvaro gadauxados im adamians 500 visas adres ughdi da 300 vinaida mas ark ak shesadzlebloba qela damsakmebels da gamodis ro es gamoiqvebs garkulat umusheurobis zrdas aseve khshiria igive studentebis mkhridan rodisats shedarbi mtsire khelpaze mushaoben. Adon Simon, tu când moi simi de Musa Zebau, ce niște bie expedi, să spun sucă de două rucuri gal, tu când am istoris să vă sucă. Sugușii nu co să amos, cordial meriuci, imediat televizia am gădut Musa prezentația, partiz programiz da, când am gândit dinare, îi cu el am imartule băși, is profesionale bi pasucobnen șekit hubs. Da, când am gândit dinare, mi-a rucit experts ra mitmiat odis, raport mitmiat odis, și checkit cu magrav. I gan marte bari, mitzemul iu. Sama silari, unda i cos pensia. Da, oficiilis gama loba și ori miliardi lari de gaizar da, ce oni biugeti, ori atas tormai ți-l dan, dgevandel dgevde, ori miliardi. Esico, sami, sam procent na heuriene economicuris dis și s-a bamisat. Da, ceveni expertebi, anu ceveni is economicuri gundi, romelic, absolutul atamas alageps, tavisi prioritetebi, tavisi girebulebebi, da paseulobebi, mata aut, gatul la emisiu, odhselica, ci auțileblat, odhi miliardit minimum gaizdeba, kvehnes biugeti, a kedan gamon dinare, sadgac miliard na hevramde, ikneba socialul biugeci, chadebuli, socialul pakeci, es miliard na hevar da, a kedan gamon dinare, samasi lari, es ikneba realuri cipri, romelic, dres dreobit ekutnis, chuens pensioners. A kedan gamon dinare, kide vitkodiro, samasi lari, იქნება გადახედი ყოველწლიურად იმასთან დაკავშირებით თუ რა ინფლაცია განიცადა ლარმა ყოველწლიური მონიტორინგი იქნება ამასთან დაკავშირებით. Akedan gamodinare aranairi surrealisturi dapirebebi ak arari ra absolutno. Da Khabatoni Natiastan იქნება ანალოგიური ფორმატი მანამდე ტელემაყურებელს მინდა თქვენ შევახსენო რომ თქვენ შეგიძლიათ უკვე დარეკოთ სულ მალე. Odată ce experta nu s-a zdrobit de a suleva, gata cei mai mulți noi, sama sormuza cameti, odsauri, odsauri, cameti, odsauri, dar mobilul este numele de hutit schraori, tormeti, odsi, ormuza, trameti. Da, da, usuat, trens, stumret, trens, s-a suleva, și echit, trebuie, ați rămuelit, trens, zarepsați, ahlake, ceau tot expertii s-au zdrobit, expertii s-au zdrobit, ce nici nu e, patriota alianții, programul ăsta, dacă au și ei, da, și unde goriți, uite, s-a pasuhot, Khabatoni Natiastan. Ana brebis dabruneba. Mopasuhem khare faktiurat am shemtkhovashi ar arseobs, anu is subyekti romelmats unda anazgaulos arali ar arseobs. Sakhelmtsipos ar sheuzlia rom muvaqtinos dges am zaralis anazgaureba. Rom etsados sakhelmtsipo es gamoara ro ise chven khartze im pirovnebebis romlebits arts khovrovnen zogier shemtkhovashi im sistemashi da
Arts conda cheheba, echla, mouze, damat, empty twirtis, tauis tauziaki deba, e sabolojam și economica zia isaheba, da, sakmaut sudișe de gebit, mogi brunde. Hovățliu rețeciucrat bine, bisi rare bizuars mirmam op otrieta sojars. Bugetul este rasnic, am spus că dacă ne ținem mosahleobis harce, mașina au kitrot în mosahleobis, tanah maharo, șen, kibaton, mesmistro socialul, da, autoleb sucit magra, tanah mahar, șen, mosahleobis nazili, rom da, opinia son, sva mosahleobis, bine, bisezin, s-a dat tulat, s-a dat genie, ho. Calatul natiat, când moisminit mosa zreba, orim nici nu l-am sacat să-i corab, a spus ca să-i dite, orim cuti gaut, când da. Kibata, nu mă gândesc, ne-am test proiecte, cualificații ori finanțiste, bis, gat, friliat, a vis tavat, e să arist roșii, gat, elili, proiecte, programa, a nu ertiene, tari, reb, vera, vireb, zărat, fonda, vera, un azgaur, tan, minde, este au nici nero, albat imena, mea, nabre, vis de din ațeli, și eleva, toți felți Akidan gamomdinare, etapobrivad unda mohtes mati gadaparva, albat an danamat ikneba khelpase, an tvkot pensiaze, da ra chekheba meore, romeli iqo? A, bine, ak sul ragatsa. Ki, ak aris sul 2%-ze saubari biudzhetis. Atât să aibă tare gamustile, bitke ugne, bitais adamiene, birom, bitais horobe, gausat, respirobe, și da, ciun, esenie, gaukaus, kirit, ai pirada, ciun, ta municipalitate, ci zaris, amistui, stanha, gamu, opili, da, estanha, nu, imdenierot, cu dramă, denime, adamienis, binitus, runul, opa, șeguzlia. Akidan gamdinare, ori procent, arme, ciune, baragat, arialur, pact, oradro, es vermo, herhtes. Garda magis, kide, nu este 2% și ele braga, ci se pupune bisagne și da izogos, tocmai masero, trebuie să fie picrop arerii, arealuri, arțărti. Da, gada uite, mesame, kithus, mesame, adresa tan, batongia stan, batongia, analogiul, tu cunoști experte, gama, ca ta ustavi, musa zlibas, da, uriți, uti, gekneva, tu cunoști apasul, tu cunoști, e nego, gekneva, sa telefonul, chartovi, tu musa, maculebeli, mă uisu, epson, tu cunoști, da, gisuat, kithu. Chartot experte, musa zliba. Ubloco statusii Sakartvelos. Rusetan uvizo mimoslis uzrunvelqopa da partnerului urtiertobebis chamoqalibeba. Paradoxuli situatsia xteba. Okupirabuli territoriebi, sadat bunebri ari chveni mokhalakeebi, nu chveni territoriis bunebri natsili, isini arian rusuli, asvkat mevtkhodi, samkhedro, asvkat dominantobis formatshi, kholo darchenili asvkat araokupirabuli tu sheileba tvkat natsili. Asta cu administrația NATO-s mimartulebita da ak uke shemamisat ikneba garkvoli infrastrukturebis elementebi, kho? Am shemtkhovashi mimkhrolobis politika da saubari, chota asa kvat sheileba iqves qolga saputzols moklebuli. Taramshomomit forma, bune miqzevulia kulminatsiur formaze, ai amis ikit uke iqveba tseli zguari, romlis ikit an unda datmos Rusetam, an unda datmos Sakartvelo. Bunebrevi da amis ikit bunebrevia uke iqveba tsagamogebis tamashis printsipze mokmedi Asta când a tămâși. Amitor, iis tânărul nostru de poron, omelit Sakartvelo, mi-a acționat, dar uita, xali nu, xalera post Sakashvili seuli, chiar perioci, esari maximumi. Săteșu sulți toți experti, vom esari maximum. Tânărul nostru de poron, dar n-ar ține ucra, n-amelic, anunda dau tot, tăsaluri de devole pe bivan, unda galvaketu tarcioni rusetske. Rasu pasuchei toți cuti gal cuinstro. Udidas patis cem, tarmod genel expert, baton vahtanx, Dimitru Gaiaraman, cine regim inspiră bivși, magram, șemitle, ardave tahmo, cervato imitom, rom, batoni vahtanghi, verga exat, tradițiul clișes. Da, s-a ulesat, dar ruseț, ar fi s-a ahsenem. Scoșem cu așa logoraris, ai ies cu beverga vege. Abhazetia ocupire bulia, saba ce bulia ocupire bulia, dar ai aset cu gomare obași, NATO și logor șef divart. Am teritoriul ebis gare și tuara, ai ies la garul. Vahtanx, garda amisa, elementarulat, NATO se este bași țereia, e crom, NATO și vera vinșeva, visa zgaciniat teritoriul probleme. Romelii mei s-au întâmplat, mitul meu este ruseta romelii, aravitar și întrebași, hasusam, arda ușveps, Sakartvelo, 16 NATO și, dar rogor șeca, dar ce nicio, ana, istamos 18% NATO și, SVR Gavige, mașiroța,
teli kvegana ceni, rusul anti-saharo sisteme, e sot hasebitari, ceketiri, kvela mhridan, rusul e kvegnis centralul magistral tanzelian, ahlos, da, amavedros, kvegnis tavar, sazuau ceșcan, tam potan, ramodinimi atheul kilometri ganan, da, arvicilat, omvar, sau alde bule, bine, zgapari visminut, natoze, an rusece, imitom rom, ceni kvetrat, vatshadir, ceni pozicias, aranairi, ruseti, aranairi, NATO. Elementarul ad ublocul statusul gaciniei, iset cu ecranas rogolițaris pineti, romelit sacma od usapt hot, cât do staus, masara, sotașul este aer, tașul este neutralitate, iset cu ecranas rogolițaris, mas ruseti ar emukreba, tuta gapt hiles, is, rom tu natosken, ca ihedas, mas auzilebla da emukrebia. Da, aranairi struiuli ar gamaciniei, irada dme, rom, ar ce mi partii asta, bis leaders, rom rogorme, cueni cu ecranis mosahleo, baikos, zevali, sal euli. Politico se bistup, dai da interese buni, grupe bis, obrealut, cargat copnit. Ca să ne vedem, din nou, mă bucur de gada, alt mesame națiil ze, aset cu ajoare din kithoevze, ce sunt respondente, șorist, când șegizlia, dar ecot gada, ce mași, numrebze, hutit schraori, mobiluri sunt numreze, torumeti, oci, ormut, staturameti. Gadaudet da pirueli kitva ratsu koe gadatsemis dasatskishi ikna shercheuli baton Georgistan baton Gia Khrlatsultan baton Gia kitva aris Gurjanis majoritari deputatobis kandidatis kartuli otsnevidan David Soghulashvilis kitva tkventan rogori ikneba Gurjanis roli akhali sivtsiti moqobis strategiashi tkven gekitkhebat ori tsuti gaqt dro sapasqo Arvici Batoni Davidi, Rasgulismus, Gurjanis Rolze, Ahali, Sirceti Moscovis, strategiași, Magram, Ertiram, Aris, Sruliad, Nateli. Gurjani, Kahlaut, Čueni Kvetnis, Ertirti, Udesi Rajoni, Agraruli Rajoni, da misi roli, Hvela Droši, Ihodalian, Nišnelovani, Mačoris, Es roli, Čirkide, Sapčota, Epokaši, Ogamurčeuli, Roca Čueni Rajoni, Magalita, to je misi Mosahleuba, შემოსავლით, ჩეჩოს ქვეყანაში იყო ერთ-ერთ უპირველეს ადგილზე. Პრაქტიკულად ასე იყო, ზუგდიდისა გურჯაანის რაიონის მოსახლეობა იყო ყველაზე უფრო შეძლებული ჩვენს ქვეყანაში. Დღეს მდგომარეობა არის აბსოლუტურად შეცვლილი და ჩვენი რაიონის მოსახლეობაც ისეთივე მძიმე მდგომარეობაში, უფრო ზუსტად უმძიმესში, როგორშიც მთელი დანარჩენი საქართველო. Და მე აი სწორედ ამას გულისხმობ, რომ ელემენტარულად Amazon sau problem. Imisatvis rom, ჩვენი რაიონის მოსახლეობამაც და სხვებმაც ამოისუნთქონ, ამას ჭირდება სწორედ ის, რაზეც მეწეღავს საუბრობდი, რომ უნდა აღდგენილი იქნეს ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი რაიონისთვის ტრადიციული ბაზარი, ჩვენი მოსახლეობისთვის მისი პროდუქციის გასასარგებლად. Და არა ის თუ რა როლი ექნება გურჯაანს სივრცით მოწყობაში. Ეს უფრო განსხვავებული თემაა. Kasagebia, didi malluba, me aseve ketut kalbaton Natias, davaton Simon tkuen zgepu, tu tkuen gaqt ertmanetis mimart kitva, tkuen shegizliat akve dausvat kitva da kibaton. Vistan vidre kalbaton Natias vidre kitvas dasvamdet, tkuen davaanoset Zaria studiashi, modit mousminut maqurebes da shemdeg tkuen geknebat sashvaleba dasvat kitva. Samsukharot alo არის მაყურებელი ხაზზე, გისმენთ ეთერში ხართ. ეთერში ხართ გისმენთ. მოგესალმებით. დიახ, გისმენთ. Და შეგითხამა კაცები. ყველა საუბრობს თავის პარტიის პროგრამაზე. Magram, astăzi, Hasarusa, economica, drogul Nahuatino, ce se numește economica, da, pireve, filzvezia. Magram, rica, rana, ireta. Da, am asta la veta. Batong, ia smida, se pșe, ghid, pada, usalo. Cel, ruse, tadurti, e tobași, unda, dau, tvor, ragat.
ერთი კომარ გამოარო ისე რუსებზე უკრები თლიანად დამოკიდებული და ჩვენ დამოუკიდებლობა ფაქტიურად დავკარგავთ. Ალობ ძალის. Ერთია ურთიერთობა, მაგრამ დამოუკიდებლობა ისევ დაიკარგება. Ალობ ძალის. რა ზიქონდა უკვე. Ალობ ძალისთვის ბატონ კია იქნება პასუხო და შემდეგ ხის ავტორს უპასუხებდი, რომ როცა საუბარია დამოუკიდებლობის დაკარგვაზე, მე ვერავინ დამარწმუნებს პირადად, რომ ამ წუთში საქართველოს გააჩნია რაიმე ტიპის დამოუკიდებლობა მხედველობაში არ ამაქვს, ნუ გაეროს წევრები რომ ვართ. გაეროს წევრები სხვა ქვეყნების გვინახია, რომ არანაირი დამოუკიდებლობა არ ქონია. Და გარდა ამისა, რაღაცის ხარჯზეო, როცა საუბარია, ხო, თავისთავად არსებობს ორმხრივი ინტერესები. Da, მაგალითად, რატომ არის მიუღებელი მე არ მესმის თუკის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის ხარჯზე, ანუ თუ ჩვენ ჩვენს ტერიტორიებს დავიბრუნებთ, ამისთვის უარს ვიტყვით ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსზე, სადაც არც მეტი, არც ნაკლები, არც არავინ გველოდება და არც არავინ მიგვიღებს. გასაგებია, ძალიან მოკლედ რომ პასუხოთ ხოლმე მაყურებლის კითხვებს, და ასევე კითხვა იყო ეკონომიკაზეო ნაკლებ საუბრობენ, რომ ძალიან მოკლედ შეგიძლიათ სამი სტუმარ მოუპასუხოთ და შემდეგ ალბათ ნათიას მოს. Რაც შეეხება ეკონომიკას, ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა ამ წუთში რეალურად არ არსებობს. ზღაპარია ხოლმე მოსმენა იმის, რომ რაღაც ციფრებში გამოიხატება და გუშინაც მოვისმინეთ ბატონი ბიძინა ივანიშვილის მაგალითად, რომ გონი საფრანგეთს, იტალიას და გამახსენდა მიხეილ სააკაშვილს, რომ ამობდა ნიცაო და ნიცას და მაიამის ერთად აღებულ ბათუმიჯობიაო და ასეთ რამეები. Ну ელემენტარულად ქვეყნის ეკონომიკა რომ აღდგენილი იქნეს, ამისთვის აუცილებელია რომ ჩვენს ქვეყანაში დაისადგუროს ერთხელ და სამუდამოდ სტაბილურობა და ქვეყანა გამოვიდეს საომარი მდგომარეობიდან. ასაგებია, კვლავ მაყურებელია, მაყურებელია ხაზე, მოდით ეს ჩავთოთ, კვლავ მაყურებელი ეთერში ხართ, გისმენთ. ისაუბრეთ, გისმენთ ეთერში ხართ. დიახ. ეთერში ხართ. ეთერში ვარ. დიახ, ეთერში ბრძანდები. მოგესალმებით, ბატონო ლევან. მოგესალმებით. მიესალმებით ჩვენს მოწვეულს სტუმრებს. Батонма. ისაუბრეთ, სუდათ ის ის. Батонма Симон Кочорашима, მიიღო ვაშკაცური გადაწყვეტილება. ის მთელ გურჯაას უყვარს, როგორც კარგი დედმამის შვილს. Და გურჯა საწყვეტია, რომ მან თავისი კანდიდატურა მოხსნა. Ну, ბორეტიელები ძალიან ბევრი ისწრებენ, მაგრამ პარაუშავს, ყველას თავისი წინაშე გაუმარჯოს. კითხვა თუ გაქვთ, კითხვა თუ გაქვთ ჩვენ სტუმრებთან? Сам შეიძლება სატელეფონოზე არის, და მოусმინოთ გალბატონ ნათიას, შეგიძლიათ მაყურებლის კითხვასაც უპასუხოთ, მოკლედ ეკონომიკაზე და დასვათ კითხვა. მე ეკონომიკაზე არაფერი ისეთი არ მითქოს, მე აქ მუნიციპალური პრიორიტეტები გავაჟღერე, ამიტომ მე პირდაპირ ბატონ სიმონს ვკითხავ, ეს ჩემთვის მე არ ვიცოდი, მე და სიმონი მეგობრები ვართ, ჩემთვის ნეგატიური სურპრიზი იყო და რატო ბატონ სიმონ, რატომ გადაწყვიტეთ რომ მოგეხსნათ კანდიდატურა? ორი წუთი გაქვს ბატონ სიმონ, კონკრეტული მიზეზები თუ შეგიძლია თქვა? ეხა მე მიზეზებზე თავშევიკავებ და ამას არ გავაჟღერებ, იქიდან გამომდინარე რომ მე პირველ რიგში დღევანდელი ჩემი ნაბიჯით გადაწყვეტილება მივიღე როგორც გურჯაანელმა და არა როგორც თავისუფალმა დემოკრატმა. იმიტომ რომ ამ დღევანდელი სიტუაციიდან და რეალობიდან ფაქტიურად მე ვხედავ ერთ პროგნოზს ვხედავ მე და მე ამას გავაჟღერებ, ეს ჩემი სუბიექტური აზრია, მაგრამ მე ყოველ შემთხვევაში ამის მჯერა და ეს ჩემში უკვე ჩამოყალიბდა რომ ეს ესე იქნება და აქედან გამომდინარე ჩვენ ვართ 14 თუ 15 მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები. Ну, ეხა მე გამოვაკლდი და დარჩა ერთით ნაკლები. Მაგრამ გურჯაანიდან გამომდინარე, გურჯაანელობიდან გამომდინარე, მე რასაც უყურებდი, ეხლა ჩემ მეგობრებს არ ეწკინებათ, მე იციან რომ ამათი გულშემატკივარიც ვარ და რა თქმა უნდა, ყველა იმ კაი გურჯაანელის, რომელიც ცოტა ვღელავ და ამიტომ ვაპატიეთ. მაგრამ ერთი რამე რეალობა დგა, რომ ჩვენ ამით 15 დეპუტატი, 15 კანდიდატი რო ვართ, ეს იმას არ ნიშნავს, რომ გურჯაანს უფრო მეტი დიდი არჩევანი აქვს რა. მე ერთ რამეს ვიტყვი. ჩემის აზრით 99% გარდაუვალია მეორე ტური, მე როგორც ფიქრობ, კიდან გამომდინარე რომ ხმები ძალიან გაიყოფა და მეორე ტურში მე კიდე ზღანაც ვთქვი და ეხლაც მომიტევეთ ჩემმა კონკურენტებმა, კოლეგებმა, მეგობრებმა
ყველაზე დიდი შანსია გავიდეს ქართული ეცნება და ნაციონალური მოძრაობა. იმიტომ რომ ნაციონალურ მოძრაობას 10 წლებია უკვე ჩამოყალიბებული ელექტორატი ყავს. მე რა თქმა უნდა მხარს არ დაუჭერ ნაციონალურ მოძრაობას არასოდეს. იქიდან გამომდინარე რაც დამართა ქვეყანას და ადამიანის ქართველი კაცის მენტალურ ოცნებას კანდიდატს დაუჭერ. ამ ორ არჩევანში მე აუცილებლად ქართულ ოცნებას დაუჭერ მე მხარს. გასაგებია. და ის ჩემი ხმები რაც მე უნდა წამეღო და რაც ჩემ ჩემ აუმრჩევა ჩემთვის უნდა მოეცა მე ერთ ამას ვიტყვი. რეაქციას შეწყდა. შეგიძლია დაგასრულებინეთ ფრაზა, შეგიძლია დაასრულოთ აზრივე. აი ეს აუმრჩეველი მე ბოდიშს მოუხდი იმ აუმრჩეველს რომელიც მომსულიყო და ჩემთვის ხმა უნდა მოეცა და მე მოუწოდე მათ რომ ნაციონალურ მოძრაობაზე არ გააკეთო რა არანაირი აქცენტი, იმიტომ რომ ჩვენ ვნახეთ მათი მმართველობა და ჩვენ სადავართ ვიცით უკვე. გასაგებია თქვენი მოსაზრება და მე დავაკითხო თუ გაქვთ ბატონო სიმონ თქვენ რომელიმესთან აკოპ რომელიმე კანდიდატს. მე დავწერე კითხვა, რომელსაც ალბათ თქვენ გააჟღერებთ. კითხვას აუცილებლად გავაჟღერებთ უკვე შემდეგ ბლოკში ვის მიმართაც არის ეს კითხვა. მე მადლობას გადაგიხდით მომზადებისთვის, გისურვებთ წარმატებას არჩევნებში.